გიორგი ბილანიშვილი საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხთა მკვლევარია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. მე ვცლად წავიკითხე, უფრო სწორედ მოკლედ შევაჯამე მთელი სამდღიანი ეპოპეა, რომელიც ერთი სათაურით გამოიხატება. საქართველო შებრუნდა ევროპისკენ. ეს იყო ღია სიგნალი, რადგან მოქალაქეების ნება და დასავლეთში მოქალაქეების ნება ამ თავარი ცალსახად იყო დანახული მთელი მსოფლიოს მხრიდან. ეს რამდენად საკმარისია შემდგომი გამარჯვებისთვის? შემდგომი გამარჯვება იქნებოდა საქართველოს კანდიდატის სტატუსი ალბათ. საკმარისი ალბათ არ არის, მაგრამ არის დიდი სტიმული. აი როგორც თქვენ ბრძანეთ, შემოbrunდა, ესე იგი აქამდე კანდიდატის სტატუსის შანსები მით უმეტეს აი ამ კანონის მიღებასთან დაკავშირებით ხელისუფლების მხრიდან გადადგმული ნაბიჯების კონზე იყო პრაქტიკულად არ არსებობდა, მინიმალური კი არა, პრაქტიკულად არ არსებობდა. ეხლა კიდე ერთხელ დაინახა საერთაშორისო საზოგადოებამ და განსაკუთრებით ევროკავშირმა, რომ ქართული საზოგადოება არის, ასე ვთქვათ, თავისუფალი არის ისწრაფვის ევროკავშირში გაწევრიანებისკენ, კაფეოჩეულია თავისუფლების გამოხატვა და რაც თავარია, კაფეოჩეულია თავისი უფლებების მშვიდობიანად დაცვა. ამიტომ ეს არის დიდი სტიმული, რომ მოხდეს გარდატეხის აი ამ ცუდი მდგომარეობის კეთრად გამოსწორება, მაგრამ ამას სჭირდება ხელისუფლების მხრიდან სათანადო ნაბიჯების გადადგმა აი ამ 12 პუნქტში არსებული მოთხოვნების სრულად შესრულების თვალსაზრისით. ამ შემთხვევაში ჩვენი შანსები მაღალი იქნება. კი ბატონო, აი ამის შანსი რამდენად არის, რომ ხელისუფლება შეეშინდა უბრალოდ პროტესტის და ამიტომ დაიხია უკან, თორე მიქვე დაგვიანონსა, რომ ჩვენ ეს კანონი მოგწონს კლავაც და შევეცდებით, რომ მომავალში დავარწმუნოთ საზოგადოება, ანუ გითხრეს მაშინ, როცა ასეთი არ იქნება მუხტი ძლიერი, მაშინ შევეცდებით გავაპაროთ ეს კანონი, ანუ ხელი პოლიტიკაზე ქართულად ცნებას ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში არ ჩანს, რომ აეღოს რუსეთისკენ მიმავალ პოლიტიკაზე. აი ეს რა უნდა შემოატრიალოს, არის ამის შანსი, ბატონო? ეს უნდა შემოატრიალოს იმან, რომ საზოგადოებამ განაგრძოს, ასე ვთქვათ, ზეწოლა. არ არის აუცილებელი მაინდამაინც მასშტაბური აქციების მეშვეობით, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოებამ და ოპოზიციურმა პოლიტიკურმა ძალებმა განაგრძო თავიანთი საქმიანობა, თავიანთი აქტივობები, რომ ხელისუფლება მუდმივად იყოს სნეხის ქვეშ. ან იცოდეს, რომ თუკი ეს საკითხი ვერ შესრულდება, ეს აისახება, ასე ვთქვათ, საზოგადოების განწყობებში და ასე ვთქვათ, მათ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში და ეს აისახება იმაში, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ მშვიდობიანი ფორმით მივართ ხელისუფლების შესვლამდე, იქნება ეს ვადამდელი არჩევნების. ხო, აქ არის დამაბნეველი კითხვა, აი რაღაცნაირად გამარჯვება ნაგემ საზოგადოება ზუსტად ეგ განცდა აქვს, რომ ამ ხელისუფლების პირობებში რამდენად არის შესაძლებელი იმ თავარი მიზნის მიღწევა, რასაც მთელი ამ პროცესის განმავლობაში საბოტაჟირებას უწევდა ხელისუფლება, მაგრამ ერთი მეორეს უშლის ამ გზაზე, შესაძლოა მივიდეს კულმინაცია მაშინ იქამდე, რომ მშვიდობიანი გზით მანამდეც შეიცვალოს ხელისუფლება, თუ საზოგადოებამ დაინახა, რომ ამ გზისკენ ხელისუფლება უბრალოდ არ მიდის. ანუ აქ არ არის მაინც და მაინც დაელოდება მშვიდად საზოგადოება, ამის გარანტია ხელისუფლებისთვის არავის მიუცია. გარანტია საერთოდ არაფრის არ არსებობს, მით უმეტეს არ არსებობს ჩვენი ხელისუფლების პირობებში, რომელსაც შეუძლია იმდენად, ასე ვთქვათ, დესტრუქციული ნაბიჯები გადადგას, რომ აი საზოგადოების ესეთი მასშტაბური პროტესტი გამოიწვიოს. ახლა თქვენ ბრძანეთ, რომ ხელისუფლება შეშინდა. შეშინდა სავარაუდოდ, მაგრამ წინა დღეს, წინა ღამით მათი ორი ლიდერი, კობახიძე და პარლამენტის თავმჯდომარე პაპუაშვილი გამოდიოდნენ ორ სახელისუფლებო არხზე და არცეც არ ეთყობოდა, ეს არის ღამის 12 საათი, არცეც არ ეთყობოდა, რომ უკან დახევას აპირებდნენ. აი ასე ვთქვათ, რამ დაახევინათ მათ უკან, ბატონო გიორგი, თქვენი აზრით? რა თქმა უნდა, შიშმა, მაგრამ ეს შიში მათში გაჩნდა, თუ აი ასე ვთქვათ, გაუჩინეს ეს შიში ჩვენს არაფორმალური მართლობის პირობებში, ეს კიდე საკითხია. ვიაი, იმიტომ რომ პრაქტიკულად ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ვიზახი მათი ბოლო განცხადებებიდან, აი არ ჩანდა რომ უკან დახევას აპირებდნენ. კი ბატონო, ეს ყო ღამის 12 საათის და უფრო გვიან, კი ბატონო, და გათენდა და გათენდა და გაკეთდა განცხადება. თუ აცნობეს რომ უკან მიგვაქვს ეს პროექტი. Ну, იქ იყო ზარი ვაშინგტონიდან, ამბობენ საქართველოს პრემიერ-მინისტრთან ამის თაობაზე. ჩვენ არ ვიცით პირად საუბრებში კიდე რა იყო ნათქვა იმის იქით, რაც საჯაროთა ძალიან მკაფიოდი თქვა და ავლეთიდან ძალიან გაფრთხილებით. თანხმებით, მაგრამ საქმე ის არის, რომ აი ამ უკან დახევამდე მანამდეც არაერთი მკაფიო და პირდაპირ განცხადება გაკეთდა დასავლეთის მხრიდან.
იყო თუ არა ფაქტორი გარკვეულწილად საქართველოს პრეზიდენტის ყოფნა ამერიკის შეერთებულ შტატებში და მთელი მსოფლიოს ლიდერებისგან მასთან შეხმიანება და მისი განცხადება წასვლამდე ჯერ რომ ჩვენ შეგვიძლია არაკონსტიტუციურად კერძო უნდა გამოვაცხადოთ არაკონსტიტუციურად პარტიები რომლებიც კონსტიტუციურ ჩარჩოდან გავიდნენ და მან თქვა რომ ის არის კონსტიტუციის გარანტი რაღაცნაირად ამ მთელ საერთაშორისო მხარდაჭერის ფონზე შესაძლოა მთავრობას სუსტად ამის თამაში გარე დარჩენის შეეშინდა იცი და არ ვიცი რის შეეშინდა ხელისუფლებას მაგრამ სამართლიანობა მოითქოს აღინიშნოს რომ ამ შემთხვევაში პრეზიდენტს დღიდან პროცესის დაწყებიდან ასე ვთქვათ მის დასრულებამდე ჰქონდა სწორი პოზიცია მისი ვიზიტიც ასე ვთქვათ დროში სწორად დაემთხვა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო მის მიერ გაკეთებული განცხადებები და ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისი ბოლომდე და ღია მხარდაჭერა იმ მანიფესტაციის კი ბატონო ხუჩაში და განწყობების და იმ მოთხოვნების რაც სამართლიანად არსებობდა საზოგადოებაში კი ბატონო რამდენად გადასადგმელი აქვს მას ჯერ კიდევ ნაბიჯები იმისთვის რომ თუნდაც კანდიდატის სტატუსის მიღების ჩავარდნამდე უფრო სწორად ცოტახნის ადრე ხელისუფლებამ დემონსტრაციულად დაიჯერა ნიკა გვარამია მაგალითად რომლის გამოშვების ბერკეტიც სალომე ზურაბიშვილს ერთადერთია ვისაც აქვს ნამდვილად არის ამ თემაზე საუბარი მე ვთვლი რომ ალბათ აი ამ საკითხში დას და არის კიდე სხვა საკითხებიც სადაც პრეზიდენტმა განცხადებებს მიღმა ქმედება უნდა აჩვენოს შეუძლია რომ აქვს ნამდვილად პოლიტიკური რესურსიც და აქ გადაწყვეტილების მიღების დისკრეციაც რო სწორი ნაბიჯები გადადგას რაც შეიძლება აი შემდგომ განვითარებას სავითარებელ მომენტებს ბატონო გიორგი აი სად უნდა იყოს საზოგადოება ფრთხილად აი მაგალითად ხელის რასელით თქვენ ხელისუფლებისგან იმიტომ რომ აქამდე ერთ-ერთი რიტორიკა აი ლავროვის რიტორიკა კობახიძის რიტორიკა ერთ-ერთი ერთმანეთს ემთხვეოდა რამდენად აქვს რუსეთს მუქარის განხორციელების რესურსი დღეს საქართველოს მიმართ თუ გავითვალისწინებთ მის გამოცდილებას უკრაინაში ომის ფართომასშტაბიანი ომის დაწყების შემდგომ რეგიონში როცა დაჭირდა აქ მაგალითად სომხეთს მისი დახმარება ვერ დაეხმარა ის მას. რამდენად აქვს მას ახლა რესურსი, ასე ვთქვათ, ასეთი მუქარების? მუქარის რესურსი ნამდვილად აქვს. ქმედების? რუსეთს აქ ქმედებებზე არის საუბარი. თან ეხა ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ მუქარი ამ შემთხვევაში მარტო ჩვენს გასაგონად არ არის. ეს არის სხვა ქვეყნების გასაგონადაც, მათ შორის იგივე ჩვენი მეზობლების, რომლებიც ხედავდნენ დაკვირდებოდნენ საქართველოში განვითარებულ მოვლენებს და ეს მათთვის მაგალითია. არის შემორჩენილი არ მხოლოდ პოსტსაბჭოთა სივრცეში, მაგალითად იგივე სერბეთში, არის შემორჩენილი ჯგუფები და საზოგადოების ნაწილი, რომლებიც ჯერ კიდე ინარჩუნებენ პრორუსულ განწყობას. ამიტომ მათთვის ეს ბრძოლა, ჩვენი ბრძოლა, ასე ვთქვათ, თავისუფლებისთვის და რუსეთის წინააღმდეგ, მოდი ასე ვთქვათ, რუსეთის გავლენის აქ დაბრუნების წინააღმდეგ არის მაგალითი. აი საზოგადოებისთვის და რუსეთისთვის არამხოლოდ ამ თვალსაზრისით იყო მიუღებელი რაც საქართველოში მოხდა, არამედ ეს როგორც მაგალითი, რომელმაც მისთვის უარყოფითი გავლენა შეიძლება მოახდინოს სხვა ქვეყნებში და შეამციროს რუსეთის მიმართ კეთილგანწყობა. რესურსის რა მოგახსენოთ? რესურსი ჩემი აზრით რუსეთს რაღაც ასე ვთქვათ ნეგატივი რა შემოიტანოს. მოდი ჩვენ ესე ვთქვათ. დე. რაც საქართველოში ხდებოდა აქამდე. მათ შორის აი ამ პოლიტიკური აქტორები იქნება თუ საექსპერტო საზოგადოებების ნაწილი იქნება, რომელიც პირდაპირ თუ ირიბათ პრორუსულ განცხადებებს და პრორუსულ პოზიციებს უჭერს ხარს. ჩვენ გვაქვს იმის ილუზია, რომ ეს რუსეთის ჩარევის გარეშე ხდება. მე არ ამაქვს. არა, რა თქმა უნდა, ეს არის კრემლის სახელმძღვანელო გადაკოპირებული რუსული ქართულად გადათარიღება. თქვენ ისაუბრეთ თანხვედრაზე კობახიძის და ლავროვის განცხადებების. მანამდე არ ქონდა იგივე თანხვედრა ამ კანონთან მიმართებაში, რომ თურმე ეს აგენტი არაფერს არ ნიშნავს და თქვა. რა თქმა უნდა, პუტინის ცალსახად კალკირებული ნათარგმნია. ეს ხო არ არის რომ ეს ყველაფერი უნდა ჩავთვალოთ ჩვენ რომ ეს ყველაფერი შემთხვევითი არ არის ნამდვილად. არა, ეს ხალხმა მე ეგეც ქონდა ბატონო გიორგი შესავალში რომ ხალხი მიხვდა რომ ეს ყველაფერი წარმოუდგენელი იყო შემთხვევითი და დარწმუნდა რომ ეს არის არჩეული გზა კრემლისკენ. წარმოუდგენელია. ამიტომ როდესაც საუბრობთ რუსეთზე, მას რომ უნარი აქვს
იმის, რომ აქ გარკვეულ წილად დესტრუქციულ პროცესებს შეუწყოს ხელი, ეს ფაქტია, ეს სამწუხარო ფაქტია, მაგრამ რამდენად მეტის რესურსი აქვს, ეს რა თქმა უნდა, ესე არ უნდა ჩავთვალოთ, რომ რუსეთი რასაც უნდა და როგორც უნდა, ისე იმოქმედებს საქართველოში. ეს ამის ჩვენ საზოგადოებას არ უნდა შეეშინდეს. მით უმეტეს, რომ მას არ ექნება მხარდაჭერა, როგორც სამდღიან ბლიცკრიგს ვერ მიაღწია უკრაინაში. აქაც მას არ ექნება მხარდაჭერა, რაც არ უნდა მოიმოქმედოს, ეს დაინახა ცალსახად კრემლმა ამის. მგონი ამაზე რომ რაღაც სამხედრო მუქარის და საფრთხის ქვეშ არის. საქართველო ამ თემაზე ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ. რა თქმა უნდა, ეს არის კრემლის პროპაგანდა ზუსტად. რა თქმა უნდა, დებს თუნებსდით ჩვენ ამას ხელშეუწყოთ. ეს არ დგას ამწუთას მოდელ ობიექტ. ზუსტად ეს იყო ჩემი კითხვა, რომ ეს არ დგას ეს საფრთხე რეალურად ამწუთას. კითხვა მაქვს. ეს არის უბრალოდ საზოგადოების, ასე ვთქვათ, საზოგადოებაზე ზეწოლისთვის. კი ბატონო, აქვე კითხვა მაქვს თეთრი სახლის განცხადება, რომელიც გავრცელდა, იქ ცალსახად არის აღნიშნული, გარდა იმისა, რომ ორივე ქვეყნის ინტერესია, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი, გარდა ამისა, იქ საუბარია სანქციებზე და მის მნიშვნელობაზე, რომელიც პირველივე დღიდან უარყო ირაკლი ღარიბაშვილმა, მისი პირველი განცხადება უკრაინაში ომზე იყო ზუსტად ეს, რომ სანქციებს არ აქვს არავითარი შედეგი და არ ექნება არავითარი შედეგიო და გვეუბნება, რომ ეს მნიშვნელოვანია, კვლავ თეთრი სახლი და ამბობს, რომ საქართველო არ უნდა იქცეს ის ავლის საშუალებად. ესეც არის გარკვეულწილად გაფრთხილება, რომ ამაზე ნამდვილად იქნება სანქცია. ესეც უნდა ჩავსვათ, ასე ვთქვათ, საერთო განვითარებული მოვლენების კონტექსტში. ეხლა აი მეორად სანქციებს რაც ეცახიან, ანუ იმ ქვეყნებზე სანქციებს, რომლებიც ხელს უწყობენ ამ რუსეთზე დაწესებული სანქციების გვერდის ავლას და ამ თვალსაზრისით ეხმარებიან რუსეთს, ეს საკითხი ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის არის ძალიან გააქტიურებული. უსულო ფოდერლაინი იყო ჩასული ამერიკის შეერთებულ შტატებში და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც განიხილეს უსტად, ეს იყო მეორადი სანქციები იმ ქვეყნებზე, რომლებიც ასეთ საქმიანობას ეწევიან. ამიტომ შემთხვევითი არ არის ამ თემის წამოწევა, თანაც ჩვენ აქ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გუშინ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად თურქეთმა შეწყვიტა, ასე ვთქვათ, ყველა იმ ტიპის ევროპული ქვეყნიდან, კი ბატონო, სანქციების ქვეშ არის მოხვედრილი. ამიტომ ადრეც აქტუალური იყო ეს თემა, მაგრამ მგონია, რომ აი ამ ბოლო მოვლენების განვითარებების ფონზე დასავლეთი აი მეორად სანქციების თემას ბევრად უფრო მეტ ყურადღებას უთმობს და რა თქმა უნდა, შემთხვევითი არ არის, რომ ჩვენც მოხვდით აი ამ განცხადებაში, რაც თქვენ სწორად შენიშნეთ. კი ბატონო, და შემდგომი აქტივობა საზოგადოების როგორ გონიათ რა უნდა იყოს, იმიტომ რომ ხელისუფლება ახლა დაიწყებს იდენტიფიცირებას მისი უშუალო, ასე ვთქვა, დაუყოვნებლივი გადასაჭრელი საკითხის და ერთ-ერთი ასეთი მისთვის ყოველთვის იყო და ახლა ალბათ განსაკუთრებით კრიტიკული მედია, რომელმაც მოახერხა და უზარმაზარი სახელისუფლებო პროპაგანდის მიუხედავად საზოგადოებას გააგებინა სინამდვილეში, რომ რუსული იყო ეს კანონი და არა ამერიკული, რაც უდაოდ რთული იყო იმ ფინანსური და პროპაგანდის რესურსების პირობებში, რასაც ხელისუფლება ფლობს და რასაც ხარჯავდა სახელისუფლებო არხებზე ამაზე, ხომ? ამ პირობებში მისთვის გადაუდებელ ამოცანად რჩება კვლავ სამოქალაქო სექტორისა და კრიტიკული მედიის გაჩუმება. ტელეკომპანია ფორმულას საქმე, აგერ HR-ში კიდია, გადაწყვეტილება აქვს გამოსაცხადებელი უბრალოდ მოსამართლეთა კოლეგიას, ხომ? აი, თქვენი აზრით მნიშვნელოვანია თუ არა საზოგადოების ფოკუსირება იმაზე, რომ პატარა საკითხებიც, როგორიც არის, ვთქვათ, ერთი ტელეკომპანიის მიერ მიღებული გაწყვეტილება, დიდი პროცესის ნაწილია. აი, ამ ბმას ხშირად საზოგადოება ნაკლებად ხედავს ხოლმე. რა თქმა უნდა, მართალი მზადდებით, ესეა სამწუხაროდ. ფაქტია, რომ ხელისუფლება ეხლა აკეთებს, ცდილობს, რომ რაღაცნაირად მობილიზდეს და გადადგას ისეთი ნაბიჯები, რაც მას, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ველში დააბრუნებს და როგორც მინიმუმ საკუთარ ელექტორატში მაინც შეუნარჩუნებს სახეს. ამ თვალსაზრისით რამოდენიმე მმართველებით განავითარებენ ალბათ თავის ქმედებს, ერთ-ერთი იქნება, რა თქმა უნდა, თავის მათი ოპონენტების დისკრედიტაცია. მე რამდენთან შევატყე, ეს პროცესი უკვე დაწყებულია. კი, სიტყვა ეკლესიის მაგინებლები ძალიან ხშირად იმეორებდა ამ სკობახიძე, მაგრამ იქვე მედია ახსენებდა, რომ
სწორედ სუსის ფაილების მიხედვით ხელისუფლება იყო, ვინც უთვალთვალებდა და მერე უვრცელებდა ამ ყველაფერს სასულიერო პირებს, სუსის ჩანაწერები ამ ყველაფერს ადასტურებს, რომ ეკლესიის მტერი ამ შემთხვევაში ზუსტადაც რომ ხელისუფლება გამოდის ამ ყველაფრის ორგანიზატორი. ჩემი აზრით ხელისუფლება ასევე შეეცდება იმას, რომ რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, აი ამ კონსოლიდირებულ საზოგადოებაში და თუნდაც ოპოზიციურ ძალებში შეიტანოს, ან ხელი შეუწყოს უფრო სწორად ერთმანეთთან უთანხმოების გაჩენას, დაპირისპირებას და რასაც მათი დისკრედიტაციისთვის გამოიყენებს. შემდგომში საზოგადოებამ რაც უნდა გააკეთოს, უნდა დარჩეს მობილიზებული, კონსოლიდირებული, კარგად ორგანიზებული და კონდეს სათანადო რეაგირება ყველა, ასე ვთქვათ, იმ დესტრუქციულ ქმედებაზე, რასაც ხელისუფლება სავარაუდოდ გააკეთებს. ბანო გიორგი, საკმაოდ მკაფიო განცხადებებია ევროპაში, ძალიან კარგად ხედავენ რა ხდება ამ ქვეყანაში. დაგვიანონს ეს კიდევაც, რომ მხარდამჭერი, ნუ რეზოლუცია თუ განცხადება, დეკლარაცია წამოვა ევროპარლამენტიდან და ძალიან საინტერესო დეტალი იყო ინდივიდებზე იქ. ეს თუ რაღაცნაირი პარალელები გაჩნდა აქ. ზარების მოსალოდნელი საფრთხის, რამაც შეიძლება ხელისუფლებას უკან დაახევინა. ფიქრობთ, რომ ეს არის მექანიზმი დასავლეთის ხელში? კი, არის ნამდვილად მექანიზმი დასავლეთის ხელში. არა მარტო ეს, არის სხვა მექანიზმები. უბრალოდ ხელისუფლებას არ უნდა მოიცეს ისე, რომ ეს მექანიზმები ამოქმედდეს. იმიტომ რომ ეს არ ამხოლოდ იმ ინდივიდებისთვის იქნება ცუდი, მაინც იქნება მთლიანად ქვეყნისთვის. ამიტომ არ არის მაინდამაინც აუცილებელი და საჭირო აქამდე მივიდეს საქმე, თორე არავის არ უნდა კონდეს იმ შტაბეშტილება ხელისუფლებაში. აი იმას რაც გასაბედია ყველაფერს გაუბედავთ, რას ნიშნავს ვის უბედავენ საზოგადოებას, დასავლეთს თუ ვინ იგულისხმება ამაში. უნდა გააკეთონ ის რაც გასაკეთებელი, რაც ქვეყნის ინტერესებს ემსახურება, თორე ესე არ არის, ასე ვთქვათ, არც ისეთი პოლიტიკოსები ყავს ჩვენ და არც ისეთი ძლიერია ჩვენი ქვეყანა, რომ მასზე ზეწოლის მექანიზმები და ბერკეტები არავის არ გააჩნდეს და დასავლეთს არ გააჩნდეს. კი ბატონო, და სულ ბოლოს არაფორმალური მართველობის პირობებში ივანიშვილ შეიძლება დასჭირდეს არჩევა, აი პერსონალურ სიმდიდრეს ქონებასა და რუსეთის გავლენას შორის, რომელიც შესაძლოა სულად არ იყოს მაინც და მაინც ნებაყოფლობითი და იყოს ამ შემთხვევაში ვალდებულება. ჩვენ არ ვიცით ამას, სპეკულაციებს მე ახლა არ დავიწყებ, მაგრამ ფაქტი, შედეგი ერთია. ამ ორ შორის რომელს აირჩევს ის თქვენი აზრით? ეს არის ალბათ გასაღები სამწუხაროდ იმ პრობლემისა, რომელიც ახლა არ არის ეს ქვეყანა დემოკრატიულად არ იმართება, ეს იცის ყველამ და ეს არის ერთი კაცის არჩევანი ამ ეტაპზე. ძალიან რთული სათქმელია, რომელს აირჩევს ბატონი ივანიშვილი ჩემთვის. მე მგონია, რომ მას მე იმედი მაქვს, რომ ის უფრო მეტად რაციონალურია, ვიდრე ჩვენი, ასე ვთქვათ, მართველი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები და რაციონალურია არა მხოლოდ ქვეყნის, ასე ვთქვათ, ინტერესებთან მიმართებაში, არამედ პირველ რიგში საკუთარ თავთან მიმართებაში და უფრო იმედი მაქვს, არ ვიცი რამდენად უნდა მქონდეს ამით იმედი, მაგრამ იმედს ვიტოვებ, რომ უკეთა აქვს ამ მოვლენების სწორად გააზრების უნარი. თლად მის უნარზეც რომ არ ვიყოთ, საქართველოს მოქალაქეების სიფხიზლე მნიშვნელოვანია არ ყველაზე მეტად. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია და ეს უნარი და ზოგადად პოლიტიკური პასუხისგებლობა პირველ რიგში უნდა კონდეთ იმათ, ვისაც, ასე ვთქვათ, კონსტიტუციის თანახმად ხელში აქვს ამ ქვეყნის მართვის ბერკეტები. ხო შეძლო იმ ორმა ადამიანმა, რომ შეენარჩუნებინა საკუთარი პოზიცია მუგულისხმობ უმრავლესობიდან და არ დაეჭირა მხარი. მის მიღმაც არიან ქართული ოცნების, ამ მე არ ვიცი რა მიზეზით შეიძლება არ იყვნენ საქართველოს, შეიძლება არ იყვნენ სტამბაზე, მაგრამ არ დაუჭირეს მხარი ამ კანონ პროექტს. ყოველ შემთხვევაში ორი ადამიანი ხო არსებობს. ამიტომ პოლიტიკოსებმა კარგად უნდა იცოდნენ ამ ქვეყანაში განსაკუთრებით მართველი პოლიტიკური ძალები და რომ მათ აქვთ პასუხისგებლობა ამ ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და რაღაც რო არასწორი ხდება, საზოგადოება მათ მოთხოვს, ასე ვთქვათ, პასუხს ამისთვის.
დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, მე თქვენთან ერთად ვიტოვებ იმეც, რომ თქვენ რუსეთის მკვლევარიც ბრძანდებით და ისე არ განვითარდება ამ ქვეყანაში მოვლენები, რომ მერე ანალოგიები იკვლიონ ექსპერტებმა რუსეთსა და საქართველოში. განვითარებული პროცესები ნამდვილად გვაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს ჩვენ ქვეყანაში განვითარებულ პროცესებს გულისხმობ ამ. თორემ გზა იყო, თქვენ კარგად იცნობთ რუსეთის პოლიტიკას, პუტინის გზა პირდაპირ ასე დაიწყო. აბსოლუტურად დაკოპირებული იყო ის მეთოდები, მეთოდოლოგიები, რასაც რუსეთი აკეთებდა თავის ქვეყანაში ოპოზიციური აზრის შესახშობად, საზოგადოებრივი აზრის ფორმირების მიზნით მისასარგებლოდ. აბსოლუტურად ერთიერთზე იყო გადაყოფილი. დიდი მადლობა გიორგი ბილანიშვილ საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხთა მკვლევარს უსმენდით.